ენდემური ჭიხვი არის ფარისებრი ჯირკვლის გადიდება, რომელიც ვითარდება მაშინ, როცა ორგანიზმი იოდს ვერ იღებს საჭირო რაოდენობით. ფარისებრი ჯირკვალი მდებარეობს სკელის წინა ნაწილში და პასუხისმგებელია იმ ჰორმონების გამომუშავებაზე, რომლებიც გავლენას ახდენენ ადამიანის ენერგეტიკაზე, ზრდაზე, მეტაბოლიზმზე, ტემპერატურის რეგულაციაზე და ნერვული სისტემის მუშაობაზე. როდესაც ორგანიზმში იოდი გამუდმებით ნაკლებადაა, ფარისებრი ჯირკვალი ვერ ასრულებს თავის ძირითად ფუნქციას სრული დატვირთვით. ამ დროს იგი ცდილობს კომპენსაციას, ანუ ცდილობს მეტი ჰორმონი აწარმოოს. ამის გამო ჯირკვალი იწყებს ზომაში ზრდას, რის შედეგადაც სკელის არეში ჩნდება შესამჩნევი გადიდება, რომელსაც ჭიხვს ვუწოდებთ. დაავადებას ენდემური ეწოდა, იმიტომ რომ იგი დაკავშირებულია კონკრეტული ტერიტორიის ბუნებრივ თავისებურებებთან, კერძოდ იოდით ღარიბ გარემოსთან. იოდი არის უმნიშვნელოვანესი მიკროელემენტი, რომელიც საჭიროა ფარისებრი ჯირკვლის ჰორმონების წარმოსაქმნელად. ადამიანის ორგანიზმი იოდს ვერ გამოიმუშავებს თვითონ, ამიტომ აუცილებელია, რომ მას საკვებიდან მივიღებდეთ. თუ ყოველდღიური საკვები იოდს ვერ გვაწვდის, დროთა განმავლობაში ვითარდება დეფიციტი, რომელიც განსაკუთრებით საშიშია ბავშვებისთვის, ორსულებისთვის და მოზარდებისთვის. იოდის გარეშე ფარისებრი ჯირკვლის ჰორმონები მცირდება. ეს პირდაპირ მოქმედებს ფიზიკურ ზრდაზე, ტვინის განვითარებაზე, ენერგიის დონეზე, გულის მუშაობაზე, თერმორეგულაციაზე, მეტაბოლიზმზე. ამიტომ იოდის დეფიციტი მხოლოდ სკელის გარეგანი გადიდება არაა, იგი მთლიანად ანელებს ადამიანის ორგანიზმის მუშაობას. ენდემური ჭიხვი განსაკუთრებით გავრცელებულია მთიან რეგიონებში, სადაც ნიადაგი ბუნებრივად იოდით ღარიბია. ასეთ გარემოში გამომუშავებული საკვები, ბოსტნეული, ხილი, რძის პროდუქტები და ხორცი, ნაკლებ იოდს შეიცავს. შედეგად მოსახლეობის დიდი ნაწილი ყოველდღიურად ვერ იღებს საჭირო რაოდენობის იოდს. ისტორიულად საქართველოშიც არსებობდა ამ პრობლემის გამწვავებული კერები, განსაკუთრებით ზეგანი და მთიანი რეგიონები. მოსახლეობის დიდი ნაწილი დაზარალებული იყო ფარისებრი ჯირკვლის დაავადებებით, რაც სხვადასხვა ქრონიკულ გართულებებს იწვევდა. იოდის უკმარისობისას ფარისებრი ჯირკვლის ჰორმონები მცირდება. ამას ორგანიზმი აღიქვამს როგორც ჰორმონების ნაკლებობას, რის გამოც ტვინი აძლევს სიგნალს, რომ ჯირკვალმა იმუშაოს უფრო ძლიერად. გადატვირთული ფუნქციის გამო ჯირკვალი იზრდება ზომაში. ეს ზრდა შეიძლება იყოს მსუბუქი, მხოლოდ ხელით შესამჩნევი, საშუალო, გარედანაც ხილული, ძლიერი, რომელიც უკვე ხლაპვაზე ან სუნთქვაზე იწყებს ზეგავლენას. ზრდილი ჯირკვალი უფრო მეტად ცდილობს დაკარგული ჰორმონების კომპენსაციას, თუმცა ხშირად მაინც ვერ ახერხებს სრულად. სახელმწიფოს მთავარი პრევენციული ნაბიჯებია იოდირებული მარილის შეღავათიანი და ფართო გავრცელება ინფორმაციული კამპანიები მოსახლეობაში, სკოლის ასაკის ბავშვების იოდ დეფიციტზე მონიტორინგი, ორსულებისთვის უფასო კონსულტაციები და იოდის დამატებითი წყაროები. ამ ღონისძიებების გარეშე ენდემური ჭიხვი კვლავ გავრცელებული პრობლემა დარჩება. ყოველი ადამიანი საკუთარ ჯანმრთელობაზე პასუხისმგებელია. ამიტომ აუცილებელია ყოველდღიურად იოდირებული მარილის გამოყენება, იოდგამდიდრებული საკვების მიღება, ზღვის თევზი, რძის პროდუქტები, კვერცხისცილა, მარილის სწორად შენახვა, რომ იოდი არ აორთქლდეს, ექიმთან დროული კონსულტაცია, ჭიყვის საწყისი ნიშნების აღმოჩენის შემთხვევაში. მე ვარ მაგდალენა კოჯარია, ნომერი და ენდემურ ჭიხვზე მინდოდა რამდენიმე კითხვა დამისვა. ისმენთ? გსმენიათ, ან იცით თუ არა რა არის ენდემური ჭიხვი? კი, მსმენია. გსმენიათ თუ არა რამე ენდემური ჭიხვი? ეს კი ხალხის პასუხების რაოდენობა დიაგრამის სახით. იცით თუ არა ვისაც ენდემური ჭიხვი აქვს? მე ხარ ავტოსეთი ნასწავლი, ვისაც ქონია დაავადება. არა. იცით თუ არა ვისაც ქონია ეს დაავადება? ეს კი ხალხის პასუხების რაოდენობა დიაგრამის სახით. ჩემი აზრით, ენდემური ჭიხვი იწვევს იოდის
სიმართლეთან კარგად შემოვიდა არის არის სიტუაცია. პირველი საფუძველი ეს კონფერენციის მიულობა, ასევე იოდის ნაკრები მომაჩენილა გამოიწვიეს და ძირითადად ეს დაავადება არის განვითარებული და ადაპტირებული სადაც იოდის ატმობა არის. უფრო მეტი ინფორმაციის მიერ აი ეს პრობლემა სადაც არის შემოტევი განაიყვანოს ვიდეო სადაც ვიდეო ამ პროექტზე დაკავშირებით და ხება ეს დაავადება ადამიანებს. მე აიხსნით. მე ამიხსენით და უფრო კმაყოფილი ვიქნები მე. ეს დეტალურად ამიხსენით თქვენ. ეს დაავადება ჩნდება ადამიანში, როდესაც იოდის ნაკლებობა არის ორგანიზმში და ძირითადად ეს დაავადება ჩნდება ასაკოვან ადამიანებში ან მთიან ადგილებში. არის გავრცელებული ძალიან. უფრო მეტი ინფორმაციისთვის გადმოგცემ ამ ბუკლეტს, რომელიც გავაკეთეთ ჩვენ ჯგუფთან ერთად. აქ ასევე არის QR კოდი, რომლის დასკანერების დროს გადახოთ ჩვენს ვიდეო არხზე. დიახ, სადაც ინფორმაციას დიახ, ამ ინფორმაციასაც მოიპოვებთ და ასევე სხვა საინტერესო ინფორმაციასაც ამან ჯერ ვფიქრობ ჩუპი შესახებ, ხო? ძალიან კარგი. ძალიან დიდი მადლობა. გაიხარეთ სუწარმატებები. ეს კი ხალხის პასუხების რაოდენობა დიაგრამის სახით.